მართლმადიდებლობის მტრის სიკვდილს. რატო განიცდი? ბიბლია ჩვენ არსად მსგავს არ გვეტყვის, რომ ვინმეს მიმართ უნდა გამოვირჩინოთ აგრესია პირიქით. ზნეობის მტრის სიკვდილს რატო განიცდი? ჩვენ უნდა გქონდეს ზიზღი ცოდვის მიმართ და სიყვარული ცოდვილის მიმართ. საქართველოს მტრის სიკვდილს რატო ჯავრობ და რატო განიცდი? ის იჯავროს და იტიროს იმათ ფლანგმა, საქართველოს მართლმადიდებლობისა და ზნეობის მტრების ფლანგმა. აგრესიული გამოხატულებებს ჩვენ შეიძლება ხვდებოდეთ ეკლესიის შიგნით თუ ეკლესიის გარეთ ცოდვილი ადამიანების მიმართ. ეს გეტყვით, რომ არასწორია, დანაშაულია, მეცაც გეტყვით, ეს ცოდვაა და თვითონ ამ ადამიანს აქვს სასინანულოდ საქმე, რომ მან ქრისტესთან მისასვლელი გზა ჩახერგა სწორედ ამ აგრესიით. ჩვენს ქვეყანაში თითქოს და დამოკიდებულება სექსუალური უმცირესობების მიმართ არიცხლება, თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ რჩებიან ადამიანების დიდი ჯგუფი, რომლებიც რაღაცნაირად მაინც ძალიან უარყოფითად არიან განწყობილები და ცდილობენ ჩვენს, ესე ვთქვათ, არ ვიცი, დაკნინებას, ძალადობას. ხშირად გავმხდარვარ დაცინვის მსხვერპლი, ბულინგის მსხვერპლი, ანუ არ ვიცი, იყო ხოლმე რაღაც ძალიან საშნელი მომენტები. აგრესია სინამდვილეში აქვს ისეთ ადამიანს, რომელსაც რაღაცა პრობლემები აწუხებს, გარკვეული ვნებები აწუხებს და რომ არ იცის რა მოუხერხოს ამ ვნებებს, თავის ქვეცნობიერში ტკეპნის მას, ჩაპრესავს ძალისმიერი მეთოდით, ჩაპრესავს, რომ რაღაცა ამ ვნებებს ასე მოერიოს. ანუ ფიქრობს, რომ ასე უნდა გადალახოს მან ეს ვნებები, რაღაცა ვთქვათ, აი ვნება აქ თუნდაც ქურდობისა ან ლოთობისა თუ რაღაცა ნარკომანიისა და რაღაცნაირად ამ ქვეცნობიერში ჩაპრესავს. სინამდვილეში ეს არასწორი მოქმედება არის. ეკლესია ყოველთვის ურჩევს ადამიანს, რომ ესეთი ვნებები კი არ უნდა შეინახოს ქვეცნებიერში, არამედ ასეთი ვნება უნდა გარდაქმნას მან კეთილ ენერგიად. მე ამის იმედი მაქვს, რომ განვითარდება საზოგადოება მაგ დონემდე, რომ აი ეს პრობლემებიც რაღაცა მაგ დროს უკვე სასაცილოდ მოგვეჩვენება, იმედი მაქვს. მე ვფიქრობ, რომ რა ცოდვაც არ უნდა ჰქონდეს ადამიანს, როგორი სიმძიმითაც არ უნდა იყოს დამძიმებული მისი სული, ყველაფერს ეშველება, თუ კი ეს იქნება მისი სურვილი და ამას დაინახავს ნამდვილად ღმერთი და დაეხმარება ორმაგად და სამაგად, როდესაც ხედავს, რომ ცოდვილ ადამიანს გამოსწორება სურს. ჩემს ცხოვრებაში ყველაზე დიდი ოცნება ეგ არის, რომ ვიყო დედა და მყავდეს შვილი, რომელსაც ვიზრუნებ და რომელსაც გადავიტან იმ სითბოს, იმ ზრუნველობას და იმ ყველაფერს, რაც შინაგანად გამაჩნია. ეგოიზმზე გამარჯვება არის სწორედ თავისუფლების მოპოვება, სხვა მეტი არაფერი. ამიტომ ასე უნდა შეხედოს, რომ ნურც იმ ბავშვს გაუბედურებს, იმიტომ რომ შეიძლება თქვას, რომ რატომ გავაუბედურებ, შეიძლება ძალიან კარგი მოქალაქე აღვზარ. არ არის გამორიცხული, შეიძლება ასეც მოხდეს, მაგრამ უფრო დიდი შანსი არის, რომ დაზიანდეს მისი ფსიქიკა, როდესაც ის გაიგებს, რომ რაღაცა მსგავს ოჯახში მოხდა მისი აღზრდა და შეიძლება რაღაცა პრობლემები დაეწყოს, ფსიქიკური პრობლემები დაეწყოს. ამიტომაც ჩვენი ბედნიერება არ შეიძლება ავაწყოთ სხვის უბედურება, არ ვიფიქროთ, რომ ეხლა იცი რა, იმას არაფერი მოუვა, მთავარია მე ვიყო კარგად. რომ მოუვიდეს? მე აქვს ცხოვრებაში რაღაც, ანუ ყველა ადამიანს ქვია რაღაც ძალიან ძიმე მომენტები, თუნდაც მქონია, რომ ფსიქოლოგიურად ძალიან ძიმე მომენტი მაქვს და აი რაღაცნაირად მინდა, რომ ტაძარში წავიდე თუნდაც და აი ვის თუ არა გავანდო მამაოს, ეს ჩემი რაღაცები ჩავაბარო, ახსარებო. ისინი თუ დაინტერესებიან, ეკლესია დარწმუნებული ვარ, ყოველთვის მზად იქნება, რომ მიიღოს და პასუხები გასცეს. ყველასთვის არის კარი ღია. ოღონდ კარია ღია იმ შემთხვევაში, თუ კი ის თავისი წესების დასამკვიდრებლად კი არ მოდის ეკლესიაში, არამედ მოდის იმიტომ, რომ ეკლესიის წესები მიიღოს და გაითვალისწინოს მან თავის ცხოვრებაში.